დავით სერგენკო, რომელიც ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვან უწყებას 2012 წლიდან ხელმძღვანელობდა, გადადგა თქვა, რომ საკუთარი ინიციატივით. ამ თანამდებობას მისი წინამორბედის მსგავსად საჩხერის საავადმყოფოს დირექტორი ეკა ტიკარიძე დაიკავებს. ტიკარიძემ უკვე თქვა, რომ მისი მინისტრობის პერიოდში პრიორიტეტული მიმართულებები პაციენტის უფლებების დაცვა, მკურნალობის მაღალი ხარისხი, ფარმაცევტულ ბაზარზე ხელმისაწვდომობა, დევნილთა უფლებები და შრომის უსაფრთხოება იქნება. მან ასევე თქვა, რომ სამინისტროს ეფექტური და მიზნობრივი მართვა სჭირდება. ეს ახალი მინისტრის სტრატეგია და დაპირებები, თუმცა შეფასებები უკვე გაკეთა სერგენკოს შვიდწლიან საქმიანობაზე, რას გპირდებოდა მინისტრი, რა გაკეთდა, რა ვერ გაკეთდა. სერგო ჩიხლაძეს ერთად უნდა მიმოვიხილოთ ეს თემა, რომელიც მე როგორც ვიცი, უნდა იყოს ახლა უკვე ჩვენთან პირდაპირ ხაზზე. საღამოშიდობის ბატონ სერგო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. გესმით ხო ჩვენი ხმა კარგად. მადლობა რომ გამონახეთ დრო. მოდი სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ ამ ბოლო მოვლენის შეფასებაზე, ვისაუბროთ თავად სერგენკოს მინისტრობაზე. როგორი მინისტრი იყო და რო გამოვყოთ რა მიღწევები და რა ჩავარდნები ჰქონდა დავით სერგენკოს? დავით სერგენკო, როგორც ჩვენ ახსენეთ, იყო ასე ვთქვათ, ახალი უკვე ქართული ოცნების ხელისუფლებაში ერთ-ერთი უცვლელი მინისტრი. ორი მინისტრი იყო სულ ასეთი: ფერენც ეაბლოკიანი და ბატონ დავით სერგენკო. სერგენკო გახდა პოპულარული მინისტრი გამომდინარე იქიდან, რომ 2013-14 წლებში დაიწყო ეგრეთ წოდებული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და სახელმწიფო უკვე მზად იყო იმისთვის, ამ პერიოდისთვის 13 წლიდან, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თანხები გაეღო ჯანდაცვაში და 2013 წლიდან დღემდე თანხები მნიშვნელოვნად გაიზარდა. თქმით გაორმაგდა 2.5-ჯერ უკვე გაიზარდა ჯანდაცვის ბიუჯეტი. შესაბამისად, პირველი ორი წელი, 13-14 წელი, როდესაც ჩაეშვა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და მისი დისარგებლად ძალიან ბევრმა ადამიანმა საკმაოდ ესეთი პოზიტივი წამოვიდა თვითონ პროგრამისადმი და ნუ შესაბამისად მინისტრის პერსონისადმი. თუმცა ისევ და ისევ ხაზი გაუსვათ, რომ ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტის ფული, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი მზად იყო ამისთვის და ნუ პრინციპში ეს არ ყოფილა არც როგორც ერთი ადამიანის დამსახურება, ეს არ იყო არც ივანიშვილის დამსახურება პირადად, არც სერგენკოსი. მაგრამ მოვლენები ცოტა სხვანაირად განვითარდა შემდგომ. 13-14 წლიდან სერიოზული პრობლემები გაჩნდა, რაზეც თავიდანვე მივანიშნებდი სპეციალისტები, იმიტომ რომ იყო მთელი რიგი ასე ვთქვათ მაჩვენებლები, რომლითაც პროგნოზირებდით, რომ პროგრამა ვერ წავიდოდა ისეთი ანუ ისეთი დაპირებით და იმ დაპირებით, როგორც თავიდან იქნა ის წარდგენილი, თუმცა ამის გამოსასწორებლად არაფერი გაკეთდა. ბატონ სერგო, სანამ ჩვენ სერგენკოს დაპირებებზე და ამ ვერ შესრულებულ ან შესრულებულ დაპირებებზე გადავიდოდეთ, დღეს სერგენკომ თავად თქვა, რომ საკუთარი სურვილით გადადგა და ეკასაც, ანუ ახალ მინისტრსაც თავად გაუწია რეკომენდაცია. თუმცა შეფასებები პოლიტიკურ წრეებში იყო სხვადასხვაგვარი, თუნდაც უმრავლესობაში ოპოზიციას რო თავი დავანებოთ, აქ იყო რაღაც სხვადასხვაგვარი მოსაზრება. ერთი მოსაზრებით სერგენკომ რაღაც პოლიტიკურ ორი ბრძოლა ძალთა გადანაწილებაში ვერ მოიგო, დამარცხდა და მას მოუწია წასვლა. მეორე ნაწილი ამბობდა, რომ სერგენკოს რეიტინგები ბოლო პერიოდში დაეცა და ეს გახდა მიზეზი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 2019 წელს ჩატარებული გამოკვლევებით, კვლევებით 40% სერგენკოს აფასებდა კარგ მინისტრად, ხოლო დანარჩენი პროცენტები რაღაცის განსხვავებულ პასუხებს სცემდნენ. ეს მიიჩნიაო უმრავლესობამ საკმარის მიზეზად, ეს რომ სერგენკო წასულიყო. აი თქვენ რას ფიქრობთ, რა გახდა სინამდვილეში? იყო თუ არა ეს ერთგვარი პოლიტიკური ბრძოლა, იმიტომ რომ 7 წელი ცოტა არ არის ამ მინისტრის პოსტზე? ხო, რამდენიმე გარემოებას გამოყოფ ამ მიმართულებით. ერთი ის, რომ მაინც დავასრულებ, ანუ ლოგიკურად რა შეიძლება გამხდარიყო ამის მიზეზი, ის რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ფაქტიურად ჩავარდა 15-16 წლი დავხედავთ, რომ შემცირდა, როგორც ბენეფიციართ არის ამ ჩართული ადამიანების რიცხვი, სულ მეტი და მეტი ადამიანი ამოიყარა პროგრამიდან, სერვისები შემცირდა, პაკეტები შემცირდა, ადამიანები მეტ ფულს იხდიან, ბიუჯეტი იზრდება და მაინც არ ყოფნის, ხო? და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, სად მიდის ასეულობით მილიონი ლარი. ასე რომ ერთი მიზეზი, ანუ ლოგიკურად თუ იმჟელებთ, ეს შეიძლება გამხდარიყო გადაყენების მიზეზი, მაგრამ მარტო ამ პროგრამით არ შემოიფარგლება. არსებობს კიდევ სხვა მსხვილი პროგრამები, რომელშიც ასევე ვერ დადგა ის შედეგი,
რომელიც უნდა დამდგარიყო, იგივე ცეჰეპატიტის პროგრამა, რომელშიც ელიმინაციის შედეგებზე ვერ გავდივართ, მიუხედავად იმისა, რომ ათასობით ადამიანმა იმკურნალა, განიკურნა და რაზეც ძალიან პოზიტიური შედეგები აქვს ამ პროგრამას, მაგრამ მთლიანობაში თუ ვაფასებთ პროგრამას და ელიმინაციას, ამ შედეგებზე ვერ გავდივართ, რომ 120 000 მაგაცმა იმკურნალა და ელიმინაციად გამოაცხადოთ ელიმინირებულად საქართველოში ცეჰეპატიტი. თუმცა მიუხედავად ამისა, ერთ-ერთ წარმატებულ პროექტად შეაფასა პრემიერ-მინისტრმა ეს პროგრამა. არა, წარმატებული პროექტია თავისთავად თვითონ და წამოწყება და დიდი მადლობა სხვათა შორის ამის ამერიკის მთავრობას, კომპანია გილიადს, რომელიც მთლიანად აფინანსებენ ამას და სხვათა შორის საქართველოს მთავრობის მონაწილეობა ამაში უნდა ყოფილიყო პაციენტების მოძიება და ჩართვა. ამერიკულმა მხარემ აბსოლუტურად კარგად და ყველაფერი შეასრულა და ძალიან გადმოგვცა ეს სამკურნალო პრეპარატები, რომ მილიარდობით ლარის ღირებულების და საქართველოს მხარეს რაც უნდა შეესრულებინა საქართველოს მთავრობას და ჯანდაცვის სამინისტროს, ზუსტად ეს ვერ შესრულდა, რომ ვერ იქნა მოძიებული პაციენტები და ჩართული მკურნალობაში, იმიტომ რომ მესამე შედეგზეც კი ვერ გავდივართ, რაც იყო დაგეგმილი, ხო? ყოველთვიურად ჩართულობა არის იმის მესამედი, ზოგიერთ ფეში მეოთხედიც კი, რაც უნდა ყოფილიყო. ასე რომ წარმატება აქ ცოტა ხმამაღლა ნათქვამია. იგივე ქრონიკული მედიკამენტების, ქრონიკული დაავადების სამკურნალო მედიკამენტების პროგრამა, რომელიც 2017-ში ჩავარდა, 18-ში ჩავარდა, 19-ში 20 მილიონია ჩადებული და დღემდე მილიონზე ცოტა მეტია ძლივს დახარჯული, ანუ ვერათვისება მოხდა ამ პროგრამის წარმოგიდგენია წამლების პროგრამაზეა საუბარი და აღარ ჩავყობი, არის კიდევ სხვა პროგრამები. სკრინინგის პროგრამები ახსენეს კიდევ ბატონო სერგო, დღეს რომელიც საკმაოდ მსხვილი ბიუჯეტით იყო დაფინანსებული, თუმცა უწყებამ ვერ მოახერხა მოქალაქეების მობილიზება, რომ უფასო გამოკვლევები მაინც ჩაიტარონ ადამიანებმა. სკრინინგის პროგრამა, რომელიც 2008 წლიდან დაიწყო და 11-დან გაფართოვდა და მთელი საქართველოს მოიცვა, მისი მოცვა ყოველწლიური არის დაახლოებით 10-15%, 15% ქალაქად, რეგიონებში 10%, და თქვათ იგივე ქალებში სკრინინგს თუ ავიღებთ, ზუსტად და საშუალო სნოსკელის, ნუ დაახლოებით დღემდე იმ ადამიანების 23%-მა ისარგებლა, ვისაც უნდა ესარგებლა 3.5%-მა. ბატონო სერგო, აკა ძალიან დაბალი ჩართულობა, მაგრამ ეს არის შემადგენელი. აი ხა გადავდივარ ზუსტად კითხვაზე, რა შეიძლება ამის გარდა ყოფილიყო. ანუ ეს დღეს არ დამდგარა ეს პრობლემა, ეს დადგა რამდენიმე წელი ამაზე. ზუსტად ეს უნდა მეთქვა, რომ არამარტო თქვენ, არამედ ჟურნალისტები, პოლიტიკური ოპოზიცია, არასამთავრობო ორგანიზაციები დღიდან ამ პროგრამების ამოქმედებისა, განსაკუთრებით გულისხმობ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას, საუბრობდით იმ ხარვეზებზე, რომელიც სავარაუდოდ აუცილებლად გაუჩნდებოდა ამ პროგრამას, შემდგომ როდესაც გაჩნდა, მუდმივად მიუთითებდა ყველა ამ ხარვეზებზე, მაგრამ სერგეენკო მაინც რჩებოდა ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ და დიახ, და გამოცვლილი პრემიერ-მინისტრების შეფასებით ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ მინისტრად და რას შეიძლება ახლა რომ ყველა ახალი პრემიერ-მინისტრი ცდილობდა ბატონი სერგეენკოს გადაყენებას იმ წარუმატებელი რეფორმების და იმ აბსოლუტურად უკონტროლო ხარჯების გამო, რომელიც სამინისტროს აქვს. შეგახსენებთ, 4 მილიარდ განაგებს ეს სამინისტრო დღეს 2018 წლის ბიუჯეტით, 13 მილიარდზე 39-ია ჩვენი ბიუჯეტი, ანუ მესამედზე მეტ. თუმცა ეს ვერ მოხერხდა ზუსტად იმის გამო, საითაც მიყავთ საუბარი, რომ მას ფარველობდა ქვეყნის მართველი ბიზინა ივანიშვილი. ეხლა ძალიან რთულია თქმა, თუ რა მოხდა ეხლა ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ ამ ნაკლოვანებებზე ძალიან აქტუალურად ბოლო წლებია ყველანი საუბრობთ, მათ შორის სპეციალისტებიც, პოლიტიკური ოპოზიცია, ჟურნალისტებიც, სხვასაჯარო პირებიც, თუმცა ამას არ მოყოლია ბატონ მინისტრის გადაყენება. ეხლა რა მოხდა, აქ შეიძლება უბრალოდ ვივარაუდოთ, რომ აქ არის გარკვეული, ვთქვათ, გავლენების გადანაწილება. მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ეხლა ვთქვათ, მაღალი რეიტინგული იყო ბატონი სერგეენკო და ვიღაცამ კონკურენტად დაისახა, იმიტომ რომ ბატონ დავით სერგეენკოს არასდროს გამოუხატავს რაღაც დამოუკიდებელი პოლიტიკური ფიგურის ამბიცია, რაღაც დამოუკიდებელი თამაში წამოეწყო, ის თავის სამინისტროშიც კი ვერ იყო დამოუკიდებელი და ვერ იღებდა, ვთქვათ, მიზანმიმართულ გადაწყვეტილებებს. ასე რომ ის, რომ მაღალი რეიტინგი ჰქონდა და ამიტომ ვთქვათ იგივე ივანიშვილმა სხვა მის გუნჩი მოთამაშემ ჩათვალა პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, მეტოქეთ, ეს ნაკლებ სავარაუდოა. რეიტინგსაც შევეხოთ, თუ გნებავთ, ეხლა ყველაზე რეიტინგული იყო თქვენ ახსენეთ NDI-ის კვლევებით 40%, მხოლოდ მას და ბატონ კალაძეს ჰქონდა.
თუმცა იგივე შეგახსენებთ, რომ ორი წლის წინანდელი იგივე კვლევებით 60%-ზე მეტი იყო მისი პოზიტიური რეიტინგი, ანუ მისი რეიტინგი ნელ-ნელა დაბლა ეშვებოდა, ასე ვთქვათ, და იმ პრობლემების ფონზე, რომელიც ვითარდება კიდე უახლოეს წლებში და უახლოეს წელიწადში და 2020 წლის არჩევნებისთვის, თუ მანამდე არ დაინიშნა არჩევნები, მისი რეიტინგი საკმაოდ კიდე უფრო დაბალ მნიშვნელზე დაეშვებოდა. გარდა ყოვისა, ჩვენ ხშირად საუბრობთ სხვათაშორის ჯანდაცვის პროგრამებზე და ჯანდაცვის პროგრამები არის მთლიანად ჯანდაცვის სოციალური შრომის და ეხლა დევნილები დაემატა ხომ ამ დიდი სამინისტროს, მხოლოდ დაახლოებით მეოთხე მილიარდზე ოდნავ მეტია ჯანდაცვის ბიუჯეტი, აი 4 მილიარდიანი ბიუჯეტიდან დანარჩენი ძირითადად დარჩენილი 3 მილიარდი 95% მოდის ზუსტად პენსიებზე, სოციალურ გასაცემლებზე, ასე ვთქვათ, სოციალურ პროგრამებზე. და სოციალური პროგრამები თუ ჯანდაცვაზე ხა ჩვენ საუბრობთ, რომ აი 13-14 წელს რაღაცა სწორად წავიდა, რაღაცა სწორი წამოწყება იყო და შემდგომას თქვა ჩავარდა, ჩაფლავდა და ასე შემდგომ, სოციალურ სფეროში აბსოლუტური კატასტროფა ხდება. ეს თვითონ მინისტრმა სხვადასხვა აღიარა. სოციალურის ამ თემაზე რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ იმ ხარვეზებზე, რაც ჰქონდა სერგენკოს უცხებას, ჩვენ ხედავთ, რომ სიგარების მაჩვენებელია გაზრდილი, გაზრდილია მედიკამენტების ფასები, განსაკუთრებით გაზრდილია იმ მედიკამენტების ფასები, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის ან სახელმწიფოს მიერ არ ფინანსდება და ამ კალაც მიღმა არის, რაც მეორე თავის მხრივ ცუდად მოქმედებს კონკრეტული სოციალური ჯგუფების სოციალურ მდგომარეობაზე და თელ განსაკუთრებით რთულებითარება გვაქვს მათ შორის ბავშვების სიგარებში და თუ შევხედავთ გრაფიკებს, ეხლა საქსტატის გრაფიკი მაქვს გახსნილი, 2015-დან იზრდება სიგარების წილი. თუ ამას გავითვალისწინებთ, შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ მამუკა ბახტაძემ, ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მიიღო გადაწყვეტილება, რომ სერგენკოს პასუხი მოეთხოვოს იმ სოციალურად გაუმართლებელი პოლიტიკის წარმოებისთვის, რომელსაც სამინისტრო აწარმოებდა. Ну, мамука бахтадзе як ісет фігура. Мамагали натквамя, мамука бахтадзе асет яра упро дабалим нишнелобис сакитхებსაც დამოუკიდებლად ვერ გადაწყვეს, მithumetes ჯანდაცვის და ასეთი ფონიანი ministris გადაყენებას. რასაკვირველია ხა ეს, მე მგონი არავინ ილუზიაში არ არის, რომ მას არ მიუღია ეს გადაწყვეტილება, თქვათ, დამოუკიდებლად. ეს არის ბაიბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება. Ну и собрал чамоашорес ам სამინისტროს, ай ам колхоши логикурат შეიძლება ეს არის ერთადერთი ახსნა ам წარუმატებლობების ფონზე და ну იგივე სოციალური მუშაკების გაფიცვას, სრული პარალიზება, ჯანდაცვის პროგრამებზე უკვე ვისაუბრებ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აქ ერთი სხვათაშორის აი დღესაც ამდენიმე მედია საშუალებებთან და კოლეგებთანაც ვახსენე, რომ აქ შეიძლება სხვა რამეც იმალებოდეს, იმიტომ რომ მიუხედავად ამ წარუმატებლობისა კიდე ვიმეორებ, რომ საკმაოდ რეიტინგული არის, ხო, დღევანდელი მოცემულობითაც კი ეს 40%-იანი, მაშინ როდესაც სხვა მინისტრების საერთოდ პულსი არ ეშინჯებათ, ასე ვთქვათ, პოზიტიური რეიტინგის ხრივ და ბევრად კიდე უფრო დაბალია, ვთქვათ, ქვეყნის მმართველის ბიძინა ივანიშვილის რეიტინგი, ასე რომ ამ ვთქვათ მოცემულობით მაინც ასეთი რეიტინგული ფაქტია ყოველ შემთხვევაში ასეთი, რომ რეიტინგული მინისტრის გაშვება მაინც გარკვეულ კითხვებს ბადებს იგივე პოლიტიკური ხედვით. რატომ? Ну, ერთი ხა თუ ავიღებთ იმას, რომ ხა ხშირ შემთხვევაში ეს ერთი ადამიანის კულტურზე დამოკიდებული, როგორც ვთქვათ, ვიღაცის ფავორიტად აღიარება, ასევე მისი მოძულება, ეს შვებიათ ხოლმე ძგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, მართველებს. მაგრამ გარდა ამისა, მე არ გამომრიცხავ იმ ვარიანტსაც, რომ ბატონ სერგენკო, ასე ვთქვათ, გაიყვანეს თამაშიდან ჯერ კიდევ რეკორდსმენად, ანუ ყველაზე წონიან მინისტრად, პოზიტიურ ფიგურად, ხოშხოში სხვა მინისტრების ფონზე და შეიძლება ვიხილოთ, ვთქვათ, ქართული ოცნების განახლებულ, ასე ვთქვათ, შემდგომი საპარლამენტო არჩევნებისთვის, იქნება ეს 2020-ში, თუ როგორ ვთქვათ, პოპულარული ინფორმაციიდან ჟურნალ შეიძლება ნადრევი ბადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშნოს და შესაძლებელია ამ ვთქვათ ის ათეულშიც ვიხილოთ, იმიტომ რომ მას კიდევ ჯერ აქვს რეიტინგი, რომ დაეტოვებინათ მინისტრად ვთქვათ ნახევარი წელი, ერთი წელი, ეს რეიტინგი რა თქმა უნდა უკვე კვლევებით საჩვენებს, რომ უფრო დაბლა მოდის და შესაბამისად უკვე ესეთი გარგონულად ან გატანით მნიშვნელობით
ვიტყვი ესეთი გასაყიდად ის უკვე ასეთი საინტერესო არ არის. ბატონ სერგო, თქვენ ახლა რაც თქვით საინტერესო ვერსია არის პრინციპში რაღაც დღეს არ მომისმენია და არ წამიკითხავს ეს ვერსია რომ შეიძლება სერგენკოს უფრო მაღალი თანამდებობისთვის ამზადებდნენ. პრინციპში შეიძლება კი ბატონო რეიტინგულ მინისტრად გაიყვანეს სათამაშო ველიდან. შეიძლება თუ არა რაღაც ამ წინადადების გაგრძელებად მოვიაზროთ ისიც რომ დღეს სერგენკომ თქვა რომ ის უბრალოდ უწყების გარედან დაგეგმოს სტრატეგიებს დაისახავს რომელიც ჭირდება ჯანდაცვის უწყებას გაძლიერებისთვის. ანუ სერგენკო საერთოდ არ მოიაზრებს რომ ამ სფეროს ჩამოშორდება და რაღაც აღარ დაგეგმოს და სტრატეგიების დაგეგმაში აღარ ჩაერთვება. ნიშნავს თუ არა იმ თქვენი წინადადების გაგრძელებას ეს ფრაზა რაც თქვა დღეს. აბიცი რამდენად ეფექტურ სტრატეგიებს დადებს, იმიტომ რომ ბატონი სერგენკოს ძლიერი მხარე არ ყოფილა არასდროს რაღაცა სტრატეგიის შემუშავება, ან რაღაცა გზელვადიანი ხედვის დადება, ამაზე ყოველთვის საფადურობდით ჩვენ სპეციალისტები. ასე რომ არ ამგონია ხარ მან რაღაცა ესეთი პროდუქტი დადოს, მაგრამ თვითონ განცხადება რომ ის რჩება ქართული ოცნების რიგებში. და სხვათაშორის დღეს ნეტვორკები საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმაც, მე მგონი საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმაც გააკეთა განცხადება, რომ ბატონი სერგენკოს ვიხილავთ, თქვათ, განახლებულ საპარლამენტო გუნდში თუ პოლიტიკურ გუნდში ქართული ოცნების, რაც პრინციპში ნაწილობრივ ადასტურებს კიდევაც, რაც ზემოთ აღნიშნე, რომ ის შეიძლება როგორც ჯერ კიდევ ვიმეორებ, რეიტინგული ფიგურა, პოზიტიური, ასე ვთქვათ, კაპიტალის ჯერ კიდევ ონე ადამიანი გახდეს თქვათ აი ამ გუნდის ერთ-ერთი სახე იმ ათეულის წევრი, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ რომ ქართულად უნდა ძალიან უჭირს თქვათ იგივე ან ახალ სახეების, ან ძველი სახეების დაბრუნება, რომლებსაც თქვათ რაღაცა პოლიტიკური რეიტინგი აქვთ და აქედან გამომდინარე შეიძლება ეს ვარაუდიც იყოს სწორი. ის გადაიყვანეს საკმაოდ დაბალ თანამდებობაზე, იმიტომ რომ ბატონი ბახტაძის მრჩევლობა ერთ-ერთი რომელიღაც ამრჩეველი ხო? ეს არ არის მაღალწონიანი თანამდებობა, ეს იმაზე დაბალია, ვთქვათ, მაგალითად სადმე ელჩათაც რომ გაეშვათ, აი ეს იქნებოდა რაღაც საპატიო, ასე ვთქვათ, წასვლა და ეხლა მამუკა ბახტაძის რომელიც ისედაც ვიცით რომ ნომინალური ფიგურაა, კიდე მისი რომელიღაც მრჩეველი, ეს ვთქვათ მის წონას მე ვფიქრობ რომ არ წაახდება. ნდაც შემდგომში რაღაცა პოლიტიკური მიზნები. მაშინ ორი კითხვა რომ დავსვათ ახლა ეს ლოგიკა რომ გავაგრძელოთ თქვენი ერთი მხრივ ხედავთ რომ სერგენკო ამბობს რომ მე არ მივდივარ სფეროდან რჩევის სფეროში, მეორე მხრივ ბატონი მამუკა ბახტაძე ამბობს რომ კომპეტენტური ადამიანია რომელსაც მე ახლა მრჩევად დავიყენებ, ნუ თუ კომპეტენტურია კარგად აკეთებს და თვითონ პენსიაზე გასვლა არ უნდათ, მაშინ რატო გადავაყენეთ ეს ერთი და მეორე და რატო უნდა სერგენიკოს რომ ასეთ დაბალ თანამდებობაზე გადავიდეს იქიდან სადაც ის იყო მანამდე და მეორე რატომ უნდა ახალ მინისტრს რომ აიღოს პასუხისმგებლობა იმ შეიძლება ითქვას არეულობაზე როგორც თქვენ აღწერეთ ახლა სიტუაცია ჯანდაცვის სისტემაში რატო იღებს თავის თავზე ქალბატონი ეკა პასუხისმგებლობას იმაზე რაც გააფუჭა სერგენიკო რატო უნდა ამ პოლიტიკურ თამაში შესვლა ან ერთს ან მეორეს კი ბატონო, ხა, ნუ ეს განცხადებები გასაგებია, ასეთი განცხადებები უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ბახტაძე იყოდა და ვერ ბატონი სერგენკო რო ვთქვა, მე ჩავაგდე რეფორმა და ამიტომ მივდივარ ამ ბახტაძე ვერ იყოდა რომ ბატონმა სერგენკომ ვთქვა, ბოლო წლებში ვერაფერი ვეღარ მიაღწია იმ შედეგებს, რაც იყო დაგეგმილი და პირიქით უკან მიდის სისტემა, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთ მეტნაკლებად წარმატებულ სფერო ზუსტად ქართულ ოცნების ხელისუფლებას ზუსტად თქვათ იგივე საყოველთაო ჯანდაცვა და ჯანდაცვის მიმართულებაა რომელშიც პრობლემები სულ უფრო გროვდება და უფრო როგორც საცერში წყალი ისე ასხამს ხო ასე რომ ეს უბრალოდ რევერანსებია და ასე ვთქვათ როგორღაც გამართლება რომ ნუ ვთქვათ რატომ მიდის იმიტომ რომ ეს პოლიტიკურად უბრალოდ ვერ ითქმებოდა რომ თქვათ სერგენკომ რაღაცა ჩააგდო და ამიტომ ხსნით და თვითონ სასაკურველი ამას არის. ბატონო, ახალი მინისტრი შეგვიფასეთ თავისი მისი პრიორიტეტებით, რომელიც უკვე გააჟღერა. ხო, რა შეხება ქალბატონ მინისტრს, ახალ მინისტრს, მასზე ნაკლებია ცნობილი, თუნდაც თქვათ სამეცინო წერილი. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი ისეთ საგულისხმო დეტალი არის ცნობილი, რომ ის როგორც სერგენკო არის საჩხერის საავადმყოფოს დირექტორი, მას ხოშო შეხა სპეციალისტებთანაც და დარგისში ჩახედულ ადამიანებთანაც უქონდა დღეს დისკუსია ამ დღეებში, როგორც გუჩინდა დღეს. ჩვენ ვერ ვიხსენებთ, რომ მას რამე თქვათ
ან ჯანდაცვის პოლიტიკაზე, ან ჯანდაცვის პროგრამების მართვის მიმართულებით, ან საზოგადოების ჯანდაცვის მიმართულებით, ზოგადად ან რამე ვთქვათ გაეკეთებინოს, ან რამე. რას ამბობს ეს ფაქტი, ბატონო სერგო, რას უნდა ველოდოთ ახალი მინისტრისგან? ეს ადამიანი არის გამოუცდელი ამ სფეროში, ის რომ ეხა პოლიპროფილური პოლიკლინიკის ხელმძღვანელი ხარ ბატონი ბიძინა ივანიშვილის, ასე ვთქვათ, პირადი ექიმი, ხო, სახელდება კიდევაც, ხო, ნუ ეს რაღაც გარკვეული მიმართულებები, მაგრამ ამაზე არ დავკონკრეტდები, შეიძლება იყოს ვთქვათ რაღაცა ვიღაც ექიმი, მაგრამ ამავე დროს რაღაცა ასე ვთქვათ წონა კონდეს და რაღაცა ასე ვთქვათ ზურგი კონდეს ვთქვათ ამ მიმართულებით უბრალოდ გამოცდილება. ამ ქალბატონს როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში რა ინფორმაციაც გავცელდა და მისი ბიოგრაფიიდან ვთქვათ რაც არის ცნობილი, ამის ასკოთ ცოდნა გამოცდილება არ აქვს და ძალიან საინტერესო კითხვა დასვით, რომ რატო უნდა უნდოდეს ასე გამოუცდელ ადამიანს ასე რთულ საპასუხისმგებლო და ბიუჯეტის მესამედს რომ აკონტროლებს ასეთ სამინისტროს ხელმძღვანელობა. თუმცა თვითონ ფაქტი, რომ საიდან მოდის ეს ქალბატონი, თვითონ ალბათ უკვე პასუხს გულისხმობს, რომ ის არის ბატონი ბიძინას ივანიშვილის მიერ დანიშნული ფაჩხერის საავადმყოფოს დირექტორად და ნუ მისივე ნებით გადმოყვანილი, ასე რომ ხა ის არ არის ეს ტონად ფიგურა, რომ ვიღაცასთან უარი უთხრას, ან რაღაც დამოუკიდებელი აზრი ქონდეს და ასე შემდგომ. რას უნდა ველოდოთ, ბატონ სერგო, აი ამ ყველა ფაქტის გათვალისწინებით და შევაჯამოთ. მე არ ველოდები, რომ რაღაცა პრიორიტეტი მოხდეს. აი იმიტომ რომ ეს განაცხადა რაღაცა პრიორიტეტი. რაც არ უნდა ეს ესპექტი ეს განსხვავება პირდაპირ არის არგოუბნება, ну, ყოველ შემთხვევაში ნახოთ, ეხლა ნუ ვიცნებით ესე თქვა წინასწარ ესე განსხვავებულები, თუმცა ის თვითონ ფაქტი, რომ ადამიანებს ნიშნავენ არა თქვა კომპეტენციის, გამლილი გზის, გამოცდილების, განათლების და დაკან შესაბამისობის მიხედვით, არამედ კრიტერიუმით, რომ ის არის თქვა არაფორმალური მართლის თქვა ფავორიტი მისი პირადი საავადმყოფოს უფროსი თუ ასე შემდგომ, ხო? თუ მისი მეუღლის თუ ბავშვების ექიმი და ასე შემდგომ. დიდი ეს სიმაზე რომ დიდი მადლობა ბატონო სერგო. იმედი გვაქვს ყველა შემთხვევაში არ ხდება ისე რომ ან პროფესიონალიზმის ნიშნითაც ნიშნავენ იმედი გვაქვს რაღაც სარადოებზე ადამიანებს. ბატონო სერგო, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და ძალიან საინტერესო აქცენტები გააკეთეთ დღევანდელ დღის თემასთან დაკავშირებით. ჩვენ დავამშვიდობთ სერგო ჩიხლაძეს, რომელიც არის ექსპერტი ჯანდაცვის საკითხებში.